ჩვენ ახლა ზოოპარკის ტერიტორიაზე ვიმყოფებით, სადაც გაწმენდითი სამუშაოები მიმდინარეობს. საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტები დღეს ჩავერთეთ. როგორც მოგეხსენებათ, გუშინ იყო ვერეს დინარი გადმოვიდა და მიმდებარე ტერიტორია დააზიანა. ეხლა ვიყოფებით ტურის მარჯვენა სანაპიროზე და ვასუფთავთ აქ გადმოტანილ ტალახს და ვწმინდოთ მიმდებარე ტერიტორიას. დღეს დაახლოებით 100-მდე სტუდენტი ჩაერთო ამ დასუფთავების აქციაში. გუშინ იყოფებოდა, შევიტყვეთ თუ არა 30-მდე სტუდენტის მობილიზება მოახერხეთ და თავისი სრულითაც მოდიან დღეს. ვიერთებიან და ვიმატებიან სტუდენტები, ახალგაზრდები და მოუწოდებს ხესაც ჩაერთონ თუ საჭირო იქნება ხალხს და ზეგაც გავაგზავნოთ, დავეხმაროთ და დავასუფთავოთ მერიასთან და დასუფთავის სამსახურთან ერთად ჩვენი ქალაქი.